Bravo Records მსოფლიოში ყველაზე დიდი ხმის ჩამწერი კომპანიების, Sony Music Entertainment-ის, Warner Music-ის და სხვა სტუდიების წარმომადგენელი გახდა. ეს კომპანიები მსოფლიოში არსებული მუსიკალური რეპერტუარის დაახლოებით 90%-ს ფლობენ. Bravo Records-ი კი უკვე უფლებამოსილია ამ გიგანტების რეპერტუარში შემავალი ნაწარმოებების გამოყენების უფლება გასცეს რეკლამაში თუ კინოში. დღესვე Bravo Records-ში მედიისა და სარეკლამო კომპანიების წარმომადგენლებისთვის სინქრონიზაციის უფლების პრეზენტაცია შედგა. აღნიშნული მოვლენა ინტელექტუალური საკუთრების უფლების დაცვის საერთაშორისო დღესადმი მიძღვნილი კამპანიის ნაწილია. მუსიკის გამოყენება სარეკლამო რგოლებში, იგივე ვთქვათ სერიალებში, ფილმებში, კომპიუტერულ თამაშებში, მსხვილი მსოფლიო რეკორდლეიბლებიდან, როგორც არის Sony Music, Warner Music და Universal Music Group-ი, დელეგირება მოხდა ბრაუსადმი და ამერიდან უკვე Bravo Records-ი განახორციელებს ლიცენზიების გაცემას. ქვეყნისთვის და თვითონ სარეკლამო ინდუსტრიისთვის და მუსიკალური ინდუსტრიისთვის ეს იქნება წინგადადგმული ნაბიჯი, რადგან ახალგაზრდა ავტორებს მიეცემათ საშუალება, რომ შექმნან მეტი საავტორო ნამუშევარი, რომელშიც მათ მეტანაზღაურებას გადაუხდიან.